მიმდინარე პოლიტიკურ თემებზე სასაუბროთ ეთერში შემოგვიერთება ქართული ასამბლეის დეპუტატი პარლამენტის დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ბექა ოდიშარია. ბატონო ბექა, მოგესალმებით. გმადლობთ, რომ გადაცემაში მონაწილეობთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩართვისათვის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ინტერვიუ მინდა დავიწყო საგამოძიებო კომისიის შესახებ საუბრით, რომლის შექმნასაც სასამართლო სისტემაში კორუფციული და სხვა კანონსაწინააღმდეგო მოქმედებების შესწავლის მიზნით ოპოზიცია ითხოვს. ამისთვის მათ პრეზიდენტს რიგარი შესხდომის მოწვევის მიზნით მიმართეს, თუმცა იმის გამო, რომ ნაციონალური მოძრაობის ხმები აკლდებოდათ, მოთხოვნა უკან გაიწვიეს. როგორ აფასებს მართველი გუნდი ამ პროცესს? ვიდრე პასუხს გაგცემდეთ დასმულ შეკითხვაზე, მინდა თუ არ ვცდები, რესპონდენტი ქალბატონი ხათუნა სამნიძე გახდათ წინა რესპონდენტი და მან ასეთი სიტყვები თქვა, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ეახლა სასამართლოს და კლანს. მე მგონი ეშლება რაღაცეები ქალბატონ ხათუნას ამ ბოლო ხანებში განსაკუთრებით. ხლება იყო 2012 წლებში, როდესაც მოსამართლეები ეახლებოდნენ ხოლმე იუსტიციის მინისტრს, იგივე მთავარ პროკურორს და სხვა ემისრებს, რომელთაზეც იყო დელეგირებული მოსამართლეების მართვა, ტერორი და ინსტრუქციების გაცემა. პრემიერ-მინისტრის მიბრძანება მოხდა საკონსტიტუციო დამოუკიდებელი სახელისუფლებო შტოს წარმომადგენლების თხოვნით ექსტრაორდინალურ სიტუაციაში და ვფიქრობ, ხელისუფლება იმისთვის არის ხელისუფლება, რომ გაერკვეს შექმნილ სიტუაციაში, წუხილებში, ურთიერთს გაუზიაროს გარემოებები, გამოიტანოს დასკვნები და გათვალოს სამოქმედო ნაბიჯები სამომავლოდ. რაც შეეხება დასმულ შეკითხვას, მე არაერთხელ მითქვამს, რომ სამწუხაროდ ოპოზიციური სპექტრი არის წარმოდგენილი შემდეგნაირი ზნეჩვეულების, რომ ის მუდმივად ნებისმიერ აქტუალურ თემაზე, რომლის პედალირებაც ჰიპოთეტურად შეიძლება და საზოგადოებრივი ყურადღების მიქცევა, ამაზე პარაზიტირებს და პარაზიტირებს ნებისმიერი ხერხით. ამ შემთხვევაში გადაწყვიტეს, რომ ეს კომისია, დროებით საგამოძიებო კომისია თუ შემსწავლელი კომისია იქნება და მათთვის რაღაც ერთგვარი საშუალება, რომ დამატებითი ტრიბუნები მოიპოვონ სხვადასხვა არხებზე, შეიქმნან პოლიტიკური დღესასწრები. აბა, ამ ხალხს სხვა რა საქმე აქვს? ერთი კაცი პარტიაში, ერთი კაცი მომხრე. ოთხი ყავს ეგერ იმას ვაჟბატოს პარტიაში, ოთხი მომხრე. ну амат ცოტა მეტი მომხრეყავთ საარჩევნოთ, როგორც ფიქსირდება, მაგრამ 9 აპრილის მათმა ამ უზნეო ცდამ ასოცირებისა აი ამ საოცარ ტრაგედიასთან და ამავე დროს დამოუკიდებლობის აღდგენასთან დაკავშირებულ დღესასწაულთა რა შედეგიც გამოიღო, ნახეთ. თავისთავად თვითონ გაიბითურეს და შემდეგ ალბათ აკნაჭამის სირცხვილის მოსანელებლად ეგერ პოლონეთში წავიდნენ, თორე აქ ალბათ არ გამოუვიდოდათ, ვერ ახერხებდნენ ამ სირცხვილის მონელებას, ნაჭამის სირცხვილისას. ჩვენ ვერ მივცემთ საშუალებას მათ, რომ შექმნან ეს დამატებითი პლატფორმა და ინსტიტუცია, რომელიც ფასდება არაერთი ავტორიტეტული ორგანიზაციის მიერ დადებითად, გაილანძღოს ამ ურეიტინგო ხალხისგან და პარტიებისგან უსამართლოდ. ანუ მართველი გუნდის პოსი არის, რომ არ დაუჭერთ მხარს ამ ინიციატივას საგამოძიებო კომისიის შექმნის შესახებ, ხომ, როგორც გავიგე? უსაფუძვო და უსაგნო საკითხების მეც რასაყენებს ეს ხალხი? პირველი წელი იყო, არ მუშაობდნენ. შარმიშელი იყო, ჩამოვიდა, შემოგთავაზა ფორმატი და 100 დღე ხელს არ აწერდნენ. ეხლა რაღაცა თემა გამოხდა და რაღაცა როგორც ტურები უნდათ რომ შემოესიონ ახლა ამ თემას და რაღაცა ქულები ჩაიწერონ, უსვინდისო და მითუმეტეს კიდევ ერთხელ ვიძახი რა, ჩვენ არავის არ მივცემთ უფლება. სასამართლო ხელისუფლება არის დამოუკიდებელი ხელისუფლება, ღვერთის წინაშე ვიძახი. ვერც ერთი მოსამართლისათვის ამ პერიოდის განმავლობაში, აი მე უკანასკნელ ხალხს მე არ მახსოვს, რომ მე ან რომელიმე ჩემს კოლეგას გაებედოს, ყურმილი აეღოს და დაერეკოს რაიმე თემაზე, ან რაიმე ტიპის ჩარევა ან რაიმე კოლაბორაცია მომხდარიყოს და ჩვენ უფრთხილდებით ამ ინსტიტუციას, ვაშენებთ, რეფორმებს ვატარებთ და ეხლა ეს კიდე ერთხელ გიმეორებთ, ერთკაციანი პარტიები 0%-იანი რეიტინგებით შეეცდებიან, რომ საქვეყნო დააზიანონ, ჩირქი მოსცხონ. უსამართლოდ, უსაფუძვლოდ კიდევ ერთხელ გეუბნები, თუ რამე საფუძველს მიგვითითებენ შინ თუ გარეთ,
ჩვენ თვითონ შევქმნით კომისიასაც და ჩვენ თვითონ მიმართავთ აგერ უამრავი სტრუქტურა არის იმისათვის, რომელსაც შეუძლია რაიმე მანკიერება თუ არსებობს სადმე, მაგრამ ეს ახლა მე რო ავდგე და ნებისმიერ ადამიანს რაიმე ტიპის ბრალდება წაუყენო უსაფუძლო და მე მოვითხოვ, ეს ხო ხელოვნური ამბავია ხო, მაგრამ ხელოვნური შეიძლება ასატანი იყოს რაღაცა მიმდინარე რაღაცა წვრილმან საკითხებზე, პოლიტიკურ რაღაცა თამაშებზე, რომელიც გასაგებია მიღებულია ზოგადად ბინძური პოლიტიკოსების და ამ ხერხების მჭიდში არსებობს, მაგრამ როდესაც საკითხი შეეხება სახელმწიფოებრიობას, დამოუკიდებელ სასამართლოს, დამოუკიდებელ ხელისუფლების შტოს, მისი ჯღრევის საშუალებას ჩვენ ამ ხალხს არ მივცემთ უსაფუძვლოდ. თუმცა სასამართლო სისტემა საქართველოს პარტნიორები ხშირად აკრიტიკებდნენ, მიუხედავად ამისა ელოდით თუ არა, რომ სამი მოქმედი და ერთი ყოფილი მოსამართლის მიმართ სანქციები იქნებოდა გამოყენებული. გააჩნია ვინ აკრიტიკებდა და რა კონტექსტში და რა პოლიტიკური ინტერესით. გასაგებია რომ ჩვენს პარტნიორებს შორის და ჩვენი პარტნიორი არის ევროკავშირი, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი არის ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ ის არსაუბრობს ერთი ვთქვათ ენით, ხომ? ის მრავალფეროვანია. ხომ, მრავალფეროვნებაზე შემილია გითხრათ, რომ არსებობს სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ცენტრი, რომელიც დემოკრატიის მდგომარეობას იკვლევს და დემოკრატიის მრავალფეროვნება. ეს არის პროექტი, რომელსაც მსოფლიო ბანკი გლობალური მართვის ინდიკატორებზე, მსოფლიო ბანკის გლობალური მართველობის ინდიკატორები ეფუძნება. მისი შეფასებით ბოლო 6 წლის განმავლობაში ისტორიულ მაქსიმუმზე არის დადებითი შეფასებით საქართველო. სხვაჭოჭო 2012-2022 წლებში მუდმივად საქართველოს აქვს დადებითი შეფასება, განსხვავებით 2004-2012 წლებისგან, როდესაც მუდმივად 0-ქვევით იყო. წარმოგიდგენიათ, რაზე ვლაპარაკობთ? ასეთი დიამეტრალური განსხვავება ორი ხელისუფლების მართველობისას, სასამართლოს დამოუკიდებლობის შეფასებისას. აქვე კიდევ საოცარი გარემოებაა, რომ 98-2004 წლებში პრეზიდენტ ჩევარნაძის დროს, როდესაც მოსამართლეებს ხელფასი არ ქონდათ, იყო ტოტალური კორუფცია, ხო, ჩვენ ეს ვიცით, ხო, ეს გარემოება არსებობდა, მაშინაც კი დადებითი ქონდა შეფასება, რა თქმა უნდა, ამჟამინდელ 2012-2022 წლისას 98-2004 წლის დადებითი შეფასება მის გამოხატულებაში ვერ შეედრება, გაცილებით ის დაბალია, მაგრამ სააკაშვილის მართველობის 2004 წლის და 12 წლის აი ამ რეიტინგებთან მიმართებაში ისიც კი უფრო მაღალი გახდა. რაზე ვლაპარაკობთ ახლა? კი, ბატონო, ჩვენ რა თქმა უნდა არ ველოდით, ეს ხომ ჩვენ ხო სურპრიზად მივიღეთ და ყველა ჩემმა კოლეგამ თქვა და რა ვიცი, ვფიქრობ ამაში. სხვაჭოჭო მთავრობასთან და პარლამენტთან ერთად ხალხი სოლიდარულია რა, ძალიან ბევრი ადამიანია. იცით, ჩვენს პარტნიორებს მე მინდა მოუწოდო, რომ ნუ წარმოუდგენიათ, რომ ხუთი არასამთავრობო ორგანიზაცია არის და იქ დაქირავებული ადამიანები რა, მოქირავნეები, იცით რა, ეს ხო არიან ადამიანები, რომ ფულს იღებენ. აი ამ აუკ საქმეში რა, ამ ერის ღალატში ფულს იღებენ პრაქტიკულად. ფული მათ გამოეყოფათ, რომ ეს ქვეყანა აშენონ და ისინი ქვეყანას ღალატობენ და მახვილებს ლესავენ და ზურგში არჭობენ, ბორბლებში ჯოხებს უყრიან. იმიტომ რომ გაიხანძლებონ პროექტები, არ ვიცი, ამით თავის საჭიროებას ამტკიცებენ თუ უნდათ თავიანთ დონორებს, რომლებიც დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად კეთილშობილურად ცდილობენ ხელშეწყობას ჩვენი ქვეყნის ინსტიტუციების მშენებლობისას. სინამდვილეში აი ველზე ყავთ ეს მავნებლები, მინდა გავიხსენო თქვა სოციალური გამოკითხვები, როდესაც ვიღაცას დაარქმევენ გავლენიან არასამთავრობო ორგანიზაციას, გავლენიანს კი არა, გაქსუებული უნდა დაარქვა და ფულიანი და მდიდარი არასამთავრობო ორგანიზაცია. მერე რეიტინგო ფიგურებს გახსოვთ თქვენ? რეიტინგო ფიგურებს აბსოლუტურად აპირიქონა დაღებული ხალხს, რომ მეორე ადგილზე გაიყვანენ, მესამე. ანუ ველზე მომუშავე ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები ან შეთანხმებით მათთან, რაც რისი დაჯერებაც მე ძალიან მიჭირს, რომ ეხა დონორთან შეთანხმებით ხდებოდეს ეს,
ან თავისი აი ამ პარაზიტული ცხოვრების და დღის წესრიგის გახანგრძლივებისათვის განზრახ იტყუებიან, ადემონიზირებენ პიროვნებებს, მოსამართლეებს, ინსტიტუციებს. Ну, ეს ხო, ეს კლიშეების მიწებება. ხო, აი ნახეთ, ეს ყველაფერი როგორც ერთი ხერხი ხორციელდება, ერთი ტარგეტი. აი იტყვიან რუსული იტყვიან იმის უკან არ უნდა წაიკითხოს ახალგაზრდა არაფერი. აი წაკითხვასაც უგძალავენ, კაცო, არ წაიკითხო, გეუბნება რუსული არის და რუსული დაბრენდავენ. ეხლა კორუპირებული თუ არის? შეიძლება. ძალიან ცოტა დრო გვაქვს და თუმცა მიუხედავად ყველაფრისა, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, სანქციები ახლა დაუწეს და მოსამართლებს, ასევე ევრო რეკომენდაციების ერთ-ერთი პუნქტი სწორედ სასამართლო სისტემას ეხება და თქვენი აზრით არ უნდა გადაიდგას რაღაც გარკვეული ნაბიჯები იმისთვის, რომ თქვათ ხელი არ შეეშალოს ევრო რეკომენდაციების შესრულებას? ცხადია. ევრო რეკომენდაციებთან დაკავშირებით თქვენ ნახეთ ევროკომისიის ბოლო ანგარიში, ხო, გამოქვეყნდა საქართველოსთან მიმართებაში და ამ ანგარიშმა გამოაჩინა, რომ გასულ წელს მიღებული გადაწყვეტილება იყო სამწუხაროდ პოლიტიკური და უსამართლო. როდესაც უკრაინა და მოლდოვა იქნა დაყენებული წინ ვიდრე საქართველო, მე ვფიქრობ ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოს გულწრფელი მეგობარი და არა ერთი პარტიისა, რა და მით უმეტეს კიდე დანაშაულები პარტიისა, საქართველოს მიუდგება. არამხოლოდ პოლიტიკოსები, ხო, აქ არის ქვეყნები, ხო, აქ არის ადამიანებს შორის არის ურთიერთობა და სახელმწიფოს შორის ურთიერთობა და ბოლოს და ბოლოს ინტერესები არსებობს და ჩვენ ვართ ამ გეოპოლიტიკურ სივრცეში ერთ-ერთი ყველაზე, ალბათ ერთ-ერთი კი არა, ერთადერთი არა ნატოს წევრი ქვეყანა და არა ევროკავშირის წევრი, ძალიან მყარი პარტნიორი როგორც ევროკავშირის, ისე ამერიკის შეერთებული შტატების და შესაბამისად სასამართლოსთან დაკავშირებით ჩვენ აუცილებლად გვექნება პარტნიორებთან. ჩვენ ყოველთვის ქონდა არ ყოფილა შემთხვევა, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი თუ სხვა მაღალი რანგის წარმომადგენლები არ ყოფილან ჩართული ნებისმიერ პროცესში რეფორმებთან დაკავშირებული სასამართლოს გულისხმობ. ისევე როგორც ყველა სხვა მიმართულები ჩვენ აი ტრანსპარენტულად დღეს მე ვიხილე ვაჭრობის დეპარტამენტის დივნის მოადგილის განცხადება მაგალითად, რომ ის მოხარულია, რომ საქართველოს რამდენად თანამშრომლება დასავლელ პარტნიორებს იმასთან დაკავშირებით, რომ არ წარმოიშვას რაიმე ტიპის რაღაცა სანქციის ავლის გზები და ამ ადამიანები, რომლებიც ობიექტურად შედიან საკითხის კურსში, ისინი აკეთებენ ობიექტურ დასკვნებს და ბუნებრივია ისინი რჩებიან საქართველოს მეგობრებად და არა ერთი პარტიის ლობისტებად. გასაგებია, დიდი მადლობა. ბექა ოდიშარია პასუხობდა მოამბის შეკითხვებს პირდაპირ ეთერში.